Salsahatez ucaușirdeba im da pinase bas, da pinase bis modele și spas, ați des mohta, gerzotore, ta sus de ore, ta spirul nu imbridan, ce-am dat și stat. Te-ar discurs, odeah. Da, min da, nișnorum, isurum, toate, de-ar discurs, abolu, efectul ce-am dat, vina, hotez mohteva, da, hlobit, te-am rizbolus, i-am rizbolus, ucrosul, te-am rizbolus, bihnema, pirola, dimona, CMB, efectul, vi, cuau, sina, scari, gans, obaț, sina, sari, mona, CMB, rom, agramisare, holoț, sina, sari, rom, ki, da, pinase ba, am gargoyle formi, gargoyle dozit, geyser de bătut în pacientan servise, agram saboloșe de gigoțodineba, i-am ruis bolos. Anul rogor mușau, scobă, rogor mușau, emitor titon este da finanțe bis modeli arisi setirom, arșe de bătut cu așa, erti servisi concret la terti tare piada, gigoțodinus e hlave. Es aris soale bădi dacă ne gândim. Mai ceris, tu ki anes gaure, bist cu minimaluri zhuari, ca cu samisul, stat generit, iar ce am să-ți gai toalis, ne-am stat, am hartsat gai toalis. Te-a hubrul, mi-am stat mami da mi tirom tre samecino sektoristvis isro tkuat ramdenit gaezar da tkuat kharji igive tkuat komunalurebit sakharji masalebit da matchorit ramdenit izdeba khelpas es aris martiva datladi procentulat magram is tu ra proporciit gaezdeba da finanseba es arari 100%shi zusta danakhvadi dges da ikneba danakhuli upro dekembris bolos ianuris bolos pro sabolo Ce să vam isat, ertis cu revizalien care da mi-e să-l mi-e vita, ima s-o tkvat, s-o gada, i veliki s-o ciandat, s-o da finanseba și isvala, es casake te veli cu auțele blat, da mi-e o rei s-o tkvat, ramdinat proporțiul li ekneba, gazrdili da finanseba, gazrdili helpa se visa. Ertetit zilit adim izezi tu, tkva, ce în ratomat sa medicino sektori, vithodit da finanseba izgada, hedva s-o rei tam sa medic elc, da genilit are pe visa ertet izirita de sacet că sole tesi coro samicino personals conuda metia nazvaura est are pe birats minimal urzvla da kuchanta tsvis saministro zarmodgenili realurat zrdis anazgaurebas dges personalshi ekimebshi da anazgaurebas sheidzleba itkvas ro zogat fonze zogat surashis mtlianat zrdis
შეიძლება ზოგან იყოს თქვა მიახლოებით ამ ანაზღაურების ზოგან უფრო ნაკალები ასე ვერითვით ცალსახად, მაგრამ გარკვეულ წილად შეიძლება ითქვას, რომ ეს ზრდის. Თუმცა იმასაც აღნიშნავ, რომ სამედიცინო სექტორის ზოგადად დაწესებულებისთვის თვითონ არის დაწესებულება მოტივირებული, რაც შეიძლება მაღალი ანაზღაურება ქონდეს პერსონალს, დეფიციტურ კადრებთან პერსონალზე, და განსაკუთრებით მინდა აღნიშნო, რომ ექიმთან აი ხაზგასმით შემიძლია თქო ექთანზე და სანიტარზე. განსაკუთრებით ექთანზე და სანიტარზე. ეს ყველასთვის ეს პირველი გამოწვევა, იმიტომ რომ თუ გინდა ხარისხიან მომსახურდე პაციენტის კმაყოფილება, ეს გადის ექთანზე და სანიტარზე. ასე რომ ეს თვითონ სამედიცინო სექტორის ინტერესებში შედის, უბრალოდ რა დაფინანსების მოცულობაც იყო იმ შესაძლებლობების მაქსიმუმს აკეთებდა დაწესებულებას. აი ეს სავალდებულობა, მინდა რომ აი საერთო სურათი დავინახოთ, ვიდრე გავაგრძელებთ შემდეგ საუბარს. ანუ აი ეს სავალდებულობის კომპონენტი იანვარში როცა ჩნდება და თქვენ ამბობთ, რომ იანვრის ბოლომდე რეალურად არ გვეცოდინება როგორ მუშაობს DRG. ანუ რა რეალობის წინაშე გაყენებთ თქვენ მომავალი წლის დასაწყისში? Realul ის არის, რომ სამედიცინო სექტორი ყოველთვის მოულოდნელობით და ყოველთვის რისკებთან არის დაკავშირებული. Სამედიცინო სფერო და სამედიცინო სექტორი ერთ-ერთი ყველაზე ამხრივ გამოწვევების სექტორი არის სხვა სფეროებისგან განსხვავებით. Გამოწვევების წინაშე გვაყენებს ისე, როგორც ნებისმიერი ხელფასი იქნება ეს, თუ თქვა სახარჯო მასალის სხვა გაზრდა, ანალოგიური გამოწვევა შეიძლება იყოს, უბრალოდ აქ არის დადგენილი სახელმწიფოს მიერ და ერთისხრივ სასიამოვნოც კიდევაც, ხო, როდესაც სახელმწიფო გამოდის თქვა თავის მოქალაქეზე თუ სექტორში მომუშავე პერსონალზე ზრუნვით, და მაგრამ იგივე რისკები არის ჩვენთვის ნებისმიერ მიმართულებით. ეს კომუნალურ გაიზრდება ხვალ თუ თქვა სახარჯო მასალა, რომელიც არ ვიცით კიდე რამდენით გაიზრდება გარემო ფაქტორების ზემოქმედებიდან გამომდინარე, ანალოგიურად არის ესეც, რომ თქვა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ თქვა რა პროცენტით, რა ფორმით, რა მოცულობით გვეზრდება ხარჯი ამ კუთხით, ხოლო იგივე პროპორციით გაიზრდება თუ 100%-ით არ შეგვიძლია ვთქვა დღეს დაფინანსება. ამ თუ თვითონ დაფინანსება ითვალისწინებს, დღეს ჩვენი დაფინანსება არის პაციენტზე მიმული, ერთ პაციენტზე ერთ სერვისზე ერთ кейზე, ახლა მაგ არის რაღაც გლობალური დაფინანსება და აქედან გამომდინარე. თქვენი მოსაზრებები დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცოდით ამ ინიციატივას წინასწარ, იცოდით რომ დაახლოებით აი ესეთი კალკულაციით მოხდებოდა? Ara marto vițodit, ce amasna da capșorit, când ai dihania, randinime, celi are amasna capșorit, asta cu atât vibrzuit, როგორც პროფკავშირი, როგორც გაერთიანება, ევექსთანაც ქონია შეხება სხვა სხვა საკითხებზე, იქნება სასამართლო დავები, იქნება შრომის უფლებები, იქნება სახელფასო სისტემები, თქვენმა პლატფორმამაც გააკეთა გადაცემა ამასთან დაკავშირებით. ეხლა რა შეიძლება დაუბრუნდეთ თვითონ ამ საკითხს? იმ შემოთავაზებას, რომელიც იაქედან ამოქმედება, რანდად პასუხობს სწორედ აი აქედან გამომდინარე იმ მოთხოვნას, რაც თქვენ ქონდათ ამ საკითხთან დაკავშირებით? ასე შევაფასებდით ჩვენ. ეს არის წინგადადგმული ნაბიჯი, მაგრამ რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, რომ ექნების კადრების გადინება შეაჩეროს. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ექნები გადიან როგორც კონკრეტული ჰოსპიტალებიდან და კლინიკებიდან, ასევე თავისი პროფესიიდან. Და ყველაზე დიდი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი შრომითი მიგრანტები პროფესიის მიხედვით საქართველოდან, რომლებიც მიდიან სამხრეთ ევროპის ქვეყნებში, როგორც არის იტალია, ესპანეთი, საბერძნეთი, და მუშაობენ იქ მომვლელებად, იმიტომ რომ უფრო მეტი კონკურენტურა რეალობა აქვთ, რომ მომვლელებად იმუშაო, არიან ექნები, სწორედაც რომ. რამდენად შეაჩერებს ეს გადინებას? Mă gândesc că versiile acelea sunt nabdul, mă gândesc că în gada de mâine abidjia, mă gândesc că tu prometi atât regiune. Sunt mai interesate argumente, eu mă ciuris, oricare s-a cadrul de pizzi, ce se va face? S-a cadrul de pizzi, se gândesc că asta tu mă dai la rode sa țară, e knis helpasi. Mă gândesc că halci hești, asta tu mă dai la rigo, evexis clinica și mă ciuris, cobuleci, helpasi, oriata schrametels. Am ადამიანების ხალხაც, რომელიც გაიზარდა 203 ლარამდე და 203 ლარამდე მე 704 ლარამდე გაიზდება, შეღავათი ნამდვილად არის, მაგრამ საკმარისი არ არის. ჩვენ მაგალითად მინდა ვთქვა, რომ პირველ რიგში უნდა გადავუხადო მადლობა ექთანებს, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში რამდენიმე ექთანის დამსახურება, რომელიც საჯაროდ გამოდის და აჟღერებს ამ პრობლემებს და მოუწოდებს სხვა ექთანებსაც, რომ შემოგვიერთნენ და იმასაც ვეთქვი ექნებს, რომ დღეს რომ ჩვენ ვიყოთ უფრო მეტნი, ამაზე 5-ჯერ და 6-ჯერ მეტი იქნება რეალურად მატება. ჩვენ მაგალითად დავთვალეთ, კვლევა ჩავატარეთ და დავთვალეთ, რა შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული living wage, ანუ საცხოვრებელი ხელფასი რამდენი არის მინიმუმ საჭირო იმისათვის,
რომ ეგ თანმა იცოცხლოს, იცხოვროს. ჩვენთან საერთოდ ხელფასის დათვლა როგორ ხდება? ჩვენთან აი ზუსტად მანდ, ჩვენთან საერთოდ ხელფასის დათვლა ხდება არსებობაზე, საარსებო მინიმუმზე საუბრობთ საერთოდ ხო და ძლივს გამოჩნდა მედიანური ხელფასის საერთოდ ცნება საქსტატში. Ჩვენ როდესაც დავთვალეთ, ჩვენ გავითვალისწინეთ კომპონენტები, მაგალითად ისეთი კომპონენტები, რომელიც არ არის მხოლოდ კვება, კვება 2000 კალორიაზე, რომელიც არის რეალურად არაჯანსაღი კვება, მოდი პირდაპირ გითხრათ მაკარონი და ზეთზე დათვლა და სასურსათო კალათისა და სხვა დანარჩენი ხარჯების გადანაწილება, როგორც არის რეკრეაცია, როგორც არის დასვენება, როგორც არის ტრანსპორტი, როგორც არის კომუნალურები და ასე შემდეგ. 20 თუ სახელმწიფო თვლის 70% საარსებო მინიმუმის შემთხვევაში სასურსათო ხარჯებზე და დანარჩენ 30% სხვა ყველანაირ დანახარზე და დაახლოებით 200 ლარამდე თვლის, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, ეს თანხა გამოვიდა ხელზე ქირის ხარჯის გათვალისწინებით 2020 წლის მონაცემებით, როდესაც 2021 წელს გამოვეცით ეს კვლევა, ექნების კორონავირუსის პანდემია და ექნების შრომის ღირებულება ამ კვლევის სათაური, ეს გამოვიდა 1274 ლარი და 40 net 1272 ლარი, ასე თქვა და 23. ეს არის ის თანხა, რომელიც ეკნებს მისცემს საშუალებას, რომ ერთ კონკრეტულ სამუშაო ადგილზე იმუშაოს. უბრალოდ თქვენ იცით, რომ ეკნები 8 საათიანი სამუშაო გრაფიკით. 840 საათზე არის კვირაში ეს გრაფიკების გადანაწილება, ეს უკვე კლინიკებთან იმაზე შეთანხმებით არის, რომ არ მოხდეს გადატვირთვა. თქვენ შეგეწინააღმდეგოთ, ანუ ცოტათ როგორც დამიტო მინდა, რომ რამდენიმე საკითხი კი მაგრამ ანუ რასთან რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ეს თანხა დავთვალეთ რეალურად, ეს არის მინიმალური სტანდარტი, იმიტომ ექნე მუშაობენ რამდენიმე სამუშაო ადგილზე კადრების დეფიციტის გამო. ეს იწვევს მათ გადაღლას მე. გადაღლილი ექთანი მე უშვებს შეცდომას ხშირ შემთხვევაში. და ჯანდაცვის ხარიხზე და პაციენტზე მოქმედებს, ანუ ექნის არაღირსეული ხელფასი და ცუდი შრომის პირობები პირდაპირ აისახება ნეგატიურად ჯანდაცვაზე. ნებისმიერი დასაქმებულისათვის ღირსეული ხელფასი, ექთნისაც განსაკუთრებით და სხვა ყველა დანარჩენი პროფესიისაც რთულია შეგეწინააღმდეგოთ, რომ 1000 ლარზე ნაკლები და 200 ლარი ნორმალური ცხოვრებისათვის, არსებობისათვის საკმარისი არის. მაგრამ სხვა ფორმულებით მინდა დავსვა კითხვა და ამ თემას, რაც სამინისტროს მხრიდან არის ამ შემთხვევაში რაზეც ვსაუბრობთ, ის გავაგზავნოთ. რამდენად გაზრდის ეს საერთოდ სამედიცინო მომსახურების ხარჯებს, თუ ქონდათ ამასთან დაკავშირებით მოკვლევა და რამდენად არის ეს ხო რაღაცა ნაწილი არის კომპონენტის, თორე დარწმუნებული რომ ნებისმიერ დასაქმებელს უნდა რომ დასაქმებელს მისცეს მეტი ანაზღაურება, იმიტომ რომ უფრო უკეთესი რა ვიცი განწყობა იქნება სუმინიმუმი. პირდაპირ გეტყვით, როდესაც საქართველოში 96% კლინიკების არის კერძო და ჯანდაცვა უფრო მეტად უფლებრივ მდგომარეობიდან გადავიდა კომერციულ მდგომარეობამდე, რაც ევროპულ ქვეყნებში ძალიან დაბალი არის კომერციალიზაცია ჯანდაცვის, თუნდაც ბრიტანეთი ავიღოთ, რომელიც არის ასე ვთქვათ ყველაზე ძლიერი თავისუფალი ბაზრის მომხრე ქვეყანა. ჩვენ რატომღაც გამოდივართ პაპზე უფრო კათოლიკეები ყოველში ყველა. არ მოგწონთ ეს მოდელი? მე კიდან გამომდინარე არ მომწონს, რომ შესაძლოა სახელმწიფოს მიერ იყო წლების მიხედვით, წლების მანძილზე ეს საერთოდ რეგულაცია არ არსებობდა. იზრდებოდა ნეტ მოგება ბიზნესების და იქნებოდა მონოპოლიები, რომლებიც შემდგენ ადგენდნენ ბაზარზე თამაშის წესებს და 300 ლარი ხელფასი რჩებოდა 2007-2010 წლიდან. აი მაგალითად ერთ-ერთი ექტანი ამბობს ჩვენთანაც, რომ 200 ლარიდან 250 ლარამდე გამეზარდაო, მე 300 ლარამდე 11 წელია 50 ლარით გამეზარდა ხელფასი. ეს არის კერძო კლინიკა, სახელმწიფო კლინიკები რაც დარჩა, შემილია დავასახელ მაგალითად რატიანის საუნივერსიტეტო კლინიკა, იგივე ლოგიკას მიყვებიან ესენიც. რაც შეეხება ეს მე რას იწვევს? რომელი იყო, იცით ბატონო ზო? ანუ კომერციალიზაციის მიმართულებით, რაზეც თქვენი პოზიცია არსებობს, რო არ წასულიყო სახელმწიფო იმ წლებში და არ მომხდარიყო ამ ინდუსტრიის განკერძოება, ჩვენ მივიღებდით კი თუნდაც იმ ინფრასტრუქტურას, იმ განვითარებას ჯანდაცვაში, იმ ხარის რისი საშუალებას, რაც თქვენ ბრძანებთ აი იმ წლებში, არ ქონდა სახელმწიფოს ამ ყველაფერში ინვესტირებს? აი ხა ერთ ძალიან კარგი შეკითხვა და ამას დაკავშირებით ყველას თქვენ მოგიწევთ ფრიდრიხ ებერტის ფონთან ჩვენ გავაკეთეთ კვლევა. ო, მექანიზმთან ერთად. საინტერესოა. რომელიც არის ჯანდაცვის კომერციალიზაცია და მის სოციალურ შედეგებ და იქ არის ზუსტად დაწვლილებით აღწერილი. რაზე არის საუბარი? რაც ერთ რამასაც ვიტყვი, რეალურად ამან გამოიწვია რომ არანაირი რეგულაცია როდესაც არ არსებობდა, იქნებოდა ხა არ მინდა პოლიტიკურ ნაწილში გადავიდე, წინა ხელისუფლება და ეს ხელისუფლება მეტად ლოგიკურად მეტნაკლებად ექთნების უფლებრივი მდგომარეობით და სახელმწიფო მდგომარეობით.
ერთნაირად განვითარდა, გესმით რას ამბობდა. Საბოლოოდ გამოვიდა და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ამბობს, რომ დღევანდელ დღეს საქართველოში ეკნების ძალიან ძლიერი ნაკლებობა არის და ეს ქვეყანა არის შესატანი, ასე ვთქვათ, წითელ წიგნში. Იქიდან გამომდინარე, რომ ეკნების გაყვანა და გადინება ამ ქვეყნიდან მიიყვანს უმძიმეს კატასტროფამდე. Da, și în შემთხვევაში ჩვენთან აღარ იქნება ახალი კადრები, იმიტომ რომ პრესტიჟული არ არის ეს პროფესია ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. Და ჩვენ ვიცით, რომ კლინიკები ხშირ შემთხვევაში სტუდენტი ექიმებით ანაცვლებენ ექნებს, რომლებიც დროებით მუშაობენ როგორც სტაჟიორები ამ ადგილას, რაც კიდევ უფრო წევს დაბლა ხარისხს, ხო? Და ახალი კადრები ვინც იქნება, მე ცოტა ახალგაზრდა, მაგალითად შემოდის გერმანული კერძო კომპანია და მიყავს და ის ექთანი თუ აქ საშუალება რომ წავიდეს, გერმანიაში 2000 ევროს იმუშავებს, ვიდრე საქართველოში 200 ლარს. მოვა კლევაზე. ბატონო დაგვიდა. Da, ერთადერთი რაც შემიძლია უბრალოდ დავამატო, რომ ამ ზღვარს რაც დაწეს და რომელიც თქვენ დამსახურებულად ნაბიჯი წინ მიგაჩნიათ, ანუ ნაბიჯი წინ არის, მაგრამ საკმარის ნამდვილად არის თბილისის თუ თბილისის. იმ ვარიანტს, რასაც ჰქვია, რომ შეჩერდეს მიგრაცია ამის გამო, ეს ნამდვილად ვერ შეაჩერდეს. ეს ჩემი მოსაზრება, მხოლოდ ნამდვილად. ხო, აქვს თქვენ რაიმეს დამატება უნდა დავასრულოთ. Да, мы убралот имас ვიტყოდი რომ ანაზღაურება კიდევ ერთხელ გამოიორდები რომ სასურველია კიდევ უფრო მეტის და ნებისმიერი კომპანიის სურვილიც არის ეს კოვიდის და დაფინანსების პერიოდში წაჩვენო რომ იმაზე ორჯერ მეტ იღებს და ეკთანი ვიდრე ახლა არის მინიმუმი დაწესებული რაც იმას ნიშნავს რომ საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა კერძო იქნება თუ სახელმწიფო დაწესებულება და დამოკიდებული ანაზღაურება არის მხოლოდ დაფინანსების მოცულობასა და ფორმაზე თუ რა ფორმით არის განსაზღვრული დაფინანსება როგორ არის გათვლილი სამეცნიერო მომსახურების დაფინანსება ნებისმიერი დაწესებულება კერძო იქნება თუ სახელმწიფო გააკეთებს მაქსიმუმს იმისთვის რომ ანაზღაურება მეტი მიწეს და ეს არის პირდაპირ პროპორციულად გასული და ამიტომ ამბობდი არ მიდიოდა ეკნება და შრომის ინსპექციის 9-ამდე დასკვნა არის კლინიკების უმრავლესობაში აიგეთ და კიდე ერთ დეტალს დავამატებ რომ გარდა ამისა ალბათ ეკონომიკის სიდიდეს გადახდის უნარიანობა ადამიანების და მდგრადობაც უნდა იყოს კომპონენტი ამ ყველაფრისა კარგი საინტერესო კვლევაზე შევიკრიბებით მერე საუცხოებად დაგიცახთ ყველას და გავიაროთ. მადლობა დიდი მობზანებისთვის ზევას კარანაძეს, ჯანდაცვისა და მომსახურების სფეროების პროკავშირის სოლიდარობის ქსელის გენერალურ მდივანს და გიორგი ამბროლიანს, იგი ევექსი კლინიკების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ.